და მშვიდობის, როგორ ხართ ჩემო სიხარულებო, მოგიკითხავთ ყველას დიდი სიყვარულით. ეხა მოვედი სამსახურიდან, ცოტა დავისვენე, იმიტომ რომ ძალიან ცხელა დღესაც. თითქოს აგრილდა, დილით ოდნავ გრილო და რაღაცნაირი ამინდი იყო, იმიტომ რომ ნაწვიმი იყო, მაგრამ ისევაც ხა მე ფეხი გამოვედი, იმიტომ რომ გია ვერ მოახერხა მოსვლა. კიდე უფრო დავიგალე და ცოტა რა დამესვენა არ იქნებოდა. და გადავწყვიტე ახლა რომ მოვიდე და კამერა ჩავრთო, ჩამერთო, მოგიკითხოთ, ხომ ხართ კარგად ყველა. დღეს წავიკითხე თქვენი კომენტარები და არ ვიცი, უბრალოდ მადლობა როგორ გადაგიხადოთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ესეთი თბილი სიტყვებისთვის, თანადგომისთვის, დალოცვისთვის, ჩემ ოჯახს რო ლოცავთ. ზოგჯერ ხომ რა ვკითხულობ კომენტარს? თქვენ კომენტარებს საერთოდ ხო ვაქვეყნებ, მე ვაქვეყნებ ჯერ მოდი ჩემთან, ანუ იმ წუთში არ ქვეყნდება და აბსოლუტურად ყველა კომენტარი, რომელიც არის ჩემ არხზე, მე მაქვს დაკითხული და მე თვითონ მაქვს გამოქვეყნებული. შეიძლება ყველას ვერ გაგცეთ პასუხი ხოლმე, ანუ ყველა კომენტარს ვერ ვუპასუხო, მაგრამ იცოდეთ, რომ ყველას ვკითხულობ. უღრმესი მადლობა ამ თბილი სიტყვებისთვის და ზოგჯერ ისეთი მომენტებიც არის ხოლმე, რომ კომენტარზე ეცრემლები, რომ მომდგომია თვალს. ძალიან დიდი მადლობა. ამ დალოცვისთვის, ამ სიტყვებისთვის, რომელსაც თქვენ ჩემთვის იმოწერთ. მადლობა უფალს. რომ ყავს ასეთი მაყურებელი მე. ასეთი ძვირფასი მარგალიტები. მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის და რასაც თქვენ ჩემთვის იმეტებთ. აბსოლუტურად უკან დაგიბრუნოთ ღმერთს. ასმაგად და ათასმაგად. თქვენი ოჯახებიც იყოს დალოცვილი და გახარებული. ღმერთმა დაგიბრუნოთ ეს სიკეთე იმ ღმერთმა, რომელმაც შექმნა ცაა და დედამიწა. და ადამიანები დაგვასახლა თავის შექმნილ დედამიწაზე, სიყვარული ჩადო ჩვენში და ანუ უბრალოდ ერთი სიტყვით. აი სიტყვით, მეტი ხო არაფერია ეს. ისე შეგვიძლია რომ ერთმანეთი გავამხნევოთ. იმხელა რაღაცა შეგვიძლია რომ მივცეთ. ეს არის ბედნიერება. ყველაფრისთვის კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა თქვენ. მადლობა მე. ძალიან მიყვარხართ. მართლა. ყველა. და ვკითხულობ ყველა კომენტარს. იცოდეთ ეს. ეხლა რას ვაკეთებ იცით? ნიკას უკვე ვაჭამი საჭმელი და მათეს უნდა ეკლიყო. ეკლიყო ამაში. ეს. ასანთი. ჯერ გავწეხოთ ყველთვის. გოგოებო, არ ვიცი, ძალიან დაბალანსებულად ვიკვებები. დღეში 3ჯერ აუცილებლად ბოსტნეული, ყოველ კვებაზე მაგ შეტანილი ბოსტნეული, ცილა და ნახშირწყალი. მაინც ვიკლებ წონაში. ანუ ჯერ ვერ დავიდა იმ წონაზე ჩემი ორგანიზმი, ალბათ სიმაღლესთან შედარებით კიდე მეტი წონა მაქვს, არ ვიცი. პირველად მაჩვენა დღეს სასწორმა 61 კილო. 62 და რაღაც ბოლოს ესე ვიყავი, 62 და 30. დღეს ავიწონე და 61 და 800 ვიყავი.
რაღაცა პერიოდი, ანუ ძალიან დიდი ხანი გაჩერდა ჩემი ზონა 62 კილოზე. ძალიან დიდი ხანი და ეხა პირველად მაჩვენა 61 კილო. სახე აღარ მიხდება, როგორც ხედავთ პირიქით. მე ძალიან უწევს, იმიტომ რომ თითქოს რა ვიცი, აი სახე თავისი ფორმა მიიღო, ჩადგა ფორმაში. არ ვიცი, რისი დამსახურებაა ეს, სულ ხმარობ იმის კრემს, მზის დამცავს, ისე არ გავდივარ მეკარებ და ეხა ცველოდები უკვე ფაბელიკიდან გამოვიწერე და ჩამოვა. მაგის დამსახურება თუ არ ვიცი რისი, სახე გამიხდა რაღაცნაირად დატენიანებული უფრო, მაგრამ ამას ადრეც ხმარობდი. რაღაცა სხვანაირი. უკეთესად მაგ სახის კანის მდგომარეობა. ეხა კიდე მაგ გამოწერილი გელი, რო საპნიც აერთოთ არ დაუბანო. ბავშვი საპნით ვიბა ხოლმე, მაგრამ ეგეც აშრობს, მათე მეძახი ჩქარო რა. ხო, გიკეთე. ანუ გელიც მაგ გამოწერილი, რო გელით დავიბანო, მაგრამ არ ვიცი ეს რა მიმოქმედა. სახის კანი მაგ, როგორ გითხრათ, ყველაზე საუკეთესო მდგომარეობაში პირველად 99 წლისა ვარ. ესე არასდროს არ მქონია. ნახეთ, აი არანაირი გამონაყარი, სულ გამონაყარი მაწუხებდა ხოლმე ჩართეთ ჩემი ძველი ვიდეოები ხიდის თავში და სულ მქონდა ხოლმე გამონაყარი, ტონალურს კი ხმარობდი და მაგრამ აი ჩანდა ხოლმე. აქა-იქა ჩანდა. ეხა სახეც რო დავიბანო ტონალური კი მისვია, მე არ შემიძლია რაღაცა, მიჩვეული ვარ 20 წლიდან ხმარობ ტონალურს და ძალიან ვარ მიჩვეული და ეხა ბიბი კრემი მაგ გამოწერილი, ტონალური აღარ გამოვიწერე, იმიტომ რომ ცხელა ძალიან და ზაფხულია და მძიმეა ტონალური. ხო, და ისე თქმა მინდოდა ტონალურიც რო ანუ ჩამოვიბანო, მაინც ეს იმაგ სახე, არანაირი არაფერი. რა ვიცი და თან ჰო. თან დატენიანებული. იგივე კრემს ხმარობ, რასაც ხმარობდი. იგივე ტონალურიც ისევის მაქვს, თუმცა ჩემი ტონალური არ არის ისეთი. აი ბიბი კრემისნაირია, მაგრამ ეხლა ბიბი კრემი გამოვიწერე. ამას აწერია ტონალური და ეხლა რასაც ვიწერ, იმას აწერია ბიბი კრემი. მაგრამ სუბუქია ესეც. ძალიან სუბუქი, დამატენიანებელი ტონალური უფრო აი. მე არ მიყვარს პუდრივი თუა ხოლმე. ეგ ტონალურები არ მიყვარს. ყოველთვის მიყვარდა ანუ ჩემი გოგოებიდან მოყოლებული ისეთი რაღაცები მიყვარს, რაც ბზინავს, რაც ჭუიალებს, რაც ანათებს, ისეთი რაღაცები მიყვარს. არა დაბურული, არა ჩამუქებული ტასაცმელი ძღია მიყვარს. ნუ ბიჭყვი, არა ტასაცმელი არა, დეიდა ჩემს უყვარს ძალიან. მოგიკითხა დეიდა. ძალიან მიყვარს დეიდა ჩემები, ორი დეიდა მყავს. ორი დეიდა მყავს და ორივე ძალიან მიყვარს და ეხა გამახსენდა რომ ერთ-ერთს უყვარს ჭუიალა ყვავილებიანი რაღაცეები, სვეგეთებია აქ ანუ. სვეგეთებს იდულობს, რაღაცა უნდა ყვავილი კონდეს, რაღაცა უნდა ჭუიალები კონდეს. აი ვაკეთებ. ხოლმე მიყურებს, დედა ჩემი ვიცი ზუსტად. ტასაცმელი, ძალიან სადა ტასაცმელი მაქვს მე, ხო იცი, როგორც მაქვს და ბევრი არა, მაგრამ არც მიყვარს ძალიან ბევრი ტასაცმელი. არასოდეს არ მიყვარდა. ძაბევი ისეთი. რასაც არ ვიყენებ, ანუ ხო იცით რომ სულ მიმაქვს, უვაჩუქებ ეკლესიაში მიმაქვს ხოლმე. სულ. ხო. მაგრამ ყოველთვის ისე ვარჩევ ტასაცმელს, რომ რაღაც მინიმალისტური ის მაქვს, ძალიან ცოტა მაქვს, მაგრამ მიყვარს ძალიან. ყველა რაც მაქვს.
აი გამოგზავნილების კი და რა ვქები ჩემი ანუ რაც გიყვარს იმას იძიდა საერთოდ ფიქრი არის ჩემ მეგობრებს რო ჩამოვაქვს აი ხა რაც მაცია ჩემ მეგობრის ნაჩქარი ტანსაცმელი ძალიან მოწონს და მიყვარს ანუ იცის მანაც ჩემი გემოვნება ხან ზუსტად რომ მომდის ხოლმე მიყვარს ხოლმე ეს მაგრამ მიყვარს ხოლმე ოღონდ ზუსტად რომ ახლა იშარვალი და ანუ ქეთაბოლოებიც კარად მომივიდა მაისური შარვალი ყველაფერი შარვალს აქვს ვასე ხოლმე რა რამდენი ხანი ვიარე ისეთი შარვალი რომ მეტი და ძალიან ძალიან კი მომწონს რა კაცი გომა მაგრამ ძალიან დიდი ხანი მომიდი ვაი ეჩივიდე რომეთში არა ბერნაირ გავიცინე მივაგენი როგორც იქნა მათუნა შევუ კაცვესი იყო რომ მოვედი დაბლა იყო დედას სიხარული ნაყინი მოუტანა დედა ამანაყინი და ეხლა მომთხოვა საჭმელი ძალიან უყვარს პამიდორი მათეს ძალიან ყოველდღე მაჭრეინებს ჭამს ზეთი მომისდიოთ ალეგრე მეთვის ხოლმე მიქი საყალი ბიჭია ეს ასაცმელიც ვიგაბარაკეთ ხო დაან ისე ვარჩევ რომ მე რაღაცა ბევრი არ დამიკროვდეს გოგოებო ეხლა ჩემი ფეხსაცმელი რო ვიყიდე ხო იდეალურია ფეხთო ამოვედი ეხლა და თითქოს აღარ მინდა მეტი 2 4 5 და ამასაც ვერ მოვასხავ ესე ძალიან კარგია. თითქოს ის გაცვია რაღაცა ტაპკები, არც უტკენია თა. თავიან ხო იცის ტკენა ფიქსებს, მაგრამ არც უტკენია. ისეთებია რომ კაბასაც უხდება. შავასაც უხდება, შოტებსაც. რამდენიმე დღის წინ კომენტარებში დამიწერა ერთმა გოგომ, ჟანაო და ხეული ჯინსები მოგიხებაო, ჩაიცვიო, ხო წონაში ხო დაიკელიო. დახეულ ჯინსებს, დახეულ ჯინსებში ჩემ თავს მე ვერ ხედავ. ვერა. როგორც არ უნდა დავიკრო ეს რაღაცა სტილი, ალბათ ამას ყოველთვის შევინახე. ანუ მე იმის გამო უფრო დავიკელი წონაში, რომ ეს ჩემთვის იყო ჯანმრთელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩაცმის გამო იმდენად არა გოგოი. და დახეულ ჯინსებს ალბათ არ ჩავიც. მიუხედავად იმისა, რომ იდეალური წონაა მაგ ეხლა. ხო გითხარით 61 კილო მაჩვენა დღეს და რა ვიცი, აი მართლა ძალიან ისეთი წონა მაქვს, რომ შემიძლია ყველაფერი ჩავიცი. აი შეოდე. ეხა რა ხნა უნდა სხვა რა მოვიგებ არა ამათი. მორჩა. მომაკ. ჯანმრთელობისთვის მინდოდა ეს ყველაფერი, ამას მე მივახწიე. მართლა ძალიან გავიუმჯობეს ე ჯანმრთელობა. ასაც ვესაც რა თქმა უნდა ახლა რაც მაცვია და თუმცა არც მაშინ არა მქონდა აი პრობლემა რომ ვერ ვიხდენდი ეგ პრობლემა არასოდეს არ ამქონია ძალიან ბევრჯერ მითქვამ ჩემ ვიდეოებში არასდროს ძალიან პუტკუნა რო ვიყავი და სუქანი ასე ვთქვათ მაშინაც მომწონდა ჩემი თავი მართლა არასდროს მაგრამ ახლა უბრალოდ რაშია, იცით საქმე. ზოგჯერ ვერავშოულობდი ხოლმე დასაცმის. აი რაღაცა მინდოდა და არიყო ჩემი ზომა. ახლა ყველაფერია ჩემი ზომა, მომაკ, მოდი.
ხო, ეხლა ჩავდივარ M ზომაში და ანუ როშევარ მაღაზიაში, აი რაც მინდა ყველაფერს ჩავიც და მომიხდება. ეს არის ძალიან დიდი კომფორტი ჩემთვის. რა შევიცნევ ახლა და რას ავირჩევ, ეს უ სხვა თემაა, მაგრამ ნებისმიერი რაღაც შემიძლია ავირჩე, ჩავიცო და მომიხდეს. ეს ძალიან მაგარია. ამ ხრივაც კი ძალიან კაია ზონაში დაკრება. მაგრამ ძირითადად უფრო ჯანმრთელობისთვის არის ეს ძალიან კაი გოგო, არ ვიცი, ენერგია მაქვს მოსხავებული ძალიან დიდი და ეხლა ჩემ თანამშრომლესაც ცოტა ფუტკუნა არა და ვეუბნები რომ უნდა დაიკლო. ვამხნევე ყოველ დღე და უკვე რამდენიმე დღე არის 4 თუ 5 დღეა 6-ის მე აღარ ჭამს. ისე მიხარია რაღაცნაირად ერთი ადამიანი ჩემ თვალწინ ხედავ რომ რაღაცა სიკეთეს უკეთებ ამ ჩემი ლაპარაკით. ყოველდღე მეკითხებია, ვარაკენი ხო არ ჭამს აბამუტ? ხო და არა, არა ჟანა. მაგარი ჩუნა ვიკისრო თუ ეს საქმე გამომივიდაო. მე თვითონ გამოგივა, რას ქვია არ გამოგივა და სულ ყოველდღე ვარ გამხენებებაში რომ წონაში დავაკლებინო. ძალიან მაგარ мотиваციას მაძლევო. ხო, ჯანმრთელობისთვის არის ეს პირველი რომ გულისთვის. მე ადრე ჩიკუს ექიმთან ვიყავი, მაინტერესებდა ფარისებრის გადაკონტროლება და მითხრა რომ აი არ ვიცი გულისთვის არისო პირველი მტერი წონაო რა და აუცილებლად ეცადეო რომ 70 კილოზე ჩამოხვიდეო. მაშინ ვიყავი 25 წლისა. 70 კი არა გოგოებო, 60-ზე ჩამოვედი. მაგრამ ჩემი სტილი არ შეიცვლება, იქნება რაღაცა ესე შუალე. წავედი. გიასვენოდები საჭმენი მაქვს საყიდელი დღეს და მოსამზადებელი. გაკოცით და დროებით.